დასვენება ყოველთვის მშვიდ, მყუდრო და კომფორტულ სასტუმროსთან ასოცირდება. სწორედ ამიტომ დღევანდელი დღისთვის ყველაზე უცნაური, დახვეწილი, გემოვნებიანი, მყუდრო, კომფორტული შთამბეჭდავი და მსოფლიოს ტოპ სასტუმროები შეგირჩიეთ. შემოგვიერთდით, მოგზაურობას ანტალიიდან ვიწყებთ. მარმარა ერთადერთი სასტუმროა მსოფლიოში, რომელიც მოძრაობს. უფრო კონკრეტულად კი ის ტრიალებს. დიახ, არ მოგესმათ, შენობის ის ნაწილი, სადაც 24 ნომერია განთავსებული, ტრიალებს. დამსვენებლებს კი საშუალება აქვთ დადგმდნენ ხედებით, რომელიც მათ თვალწინ იშლება. მარმარას კომპლექსის ტერიტორიაზე კიდევ ერთი ძალიან დახვეწილი და გემოვნებიანი თანამედროვე სტანდარტების სასტუმრო მდებარეობს, სადაც სავაჭრო და ბიზნეს ცენტრებია განლაგებული. თუმცა ტურისტების უმრავლესობა სწორედ რომ მარმარას მოძრავ სასტუმროს ირჩევს, ის გამოც იქ დასვენების მსურველებს სასტუმროს დაჯავშნა დიდი ხნით ადრე უწევთ. ოცნების მადევარი ამ სასტუმროს სახელისუფთა ჰაერზე დასვენების ყველა მოყვარულმა იცის, რადგან ის იდეალური საშუალებაა ბუნებაში რელაქსაციისთვის. სასტუმროს ნომერი გიგანტურ მინის კაფსულას მოგაგონებთ, სადაც ძალიან უყვართ დასვენება შეყვარებულ წყვილებს. დამსვენებლებს კაფსულის გადატანა თავიანთვის სასურველ ადგილას შეუძლიათ. მასში ყველა საჭირო ნივთია, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ კომფორტულად მოეწყოთ და დაისვენოთ. აბა მითხარით, რა შეიძლება იყოს ამაზე კარგი და სასიამოვნო, ვიდრე ეს ბუშტის ფორმის სასტუმროა. ეს მსოფლიოში ყინულისგან შექმნილი ერთადერთი სასტუმროა, რომელიც პირველად 2001 წლის იანვარში გაიხსნა და მის მშენებლობაზე $2,200,000 დაიხარჯა. გამომდინარე იქიდან, რომ ზაფხულში თოვლის საფარი დნობას იწყებს, სასტუმროც ყოველწლიურად თავიდან შენდება. ის იანვრის დასაწყისში იხსნება და მარტის ბოლომდე მოქმედებს. სასტუმროში 15 ყინულის ოთახი და ყინულის საწოლია, რომელიც ირმის ბეწვის ლეიბითა და საძილე ტომრებითაა დაფარული. აქ ყველაფერი ყინულისაა: ბარი, რესტორანი, მაგი და სკამები და ქანდაკებები, რის გამოც ოთახებში ტემპერატურა 0-ზე დაბალია. თუ ამ სასტუმროში დასვენებას გადაწყვეტთ, ერთ ღამეში $3,000 გადახდა მოგიწევთ. სასტუმრო მანტას ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი წყალქვეშ მდებარეობს. წარმოიდგინეთ, ფირუზის მარჯნის რიფები, წყალმცენარეები და სხვადასხვა ჯიშის თევზები პირდაპირ თქვენ თვალწინ და საძინებლის მინებზე. გასაოცრად ჟღერს, არა? თუმცა ეს სიმართლეა, რომელიც სანაპიროდან 250 მეტრის დაშორებით მდებარეობს. იქ მოსახვედრად კი ნავით მისვლა მოგიწევთ. სასტუმროს ნაწილი წყლის ზედაპირზეა, ნაწილი კი 12 მეტრის სიღრმეზე. სწორედ წყალქვეშ განთავსებული საძინებლიდანაა შესაძლებელი დატკბეთ თავგადასავლის იმ ნაწილით, რომელსაც მანტას სასტუმროთა ქსელი გიმზადებთ. არასოდეს დანებდე, იყავი შთაგონებული. ეს მალდივი კონრადის სასტუმროს თანამშრომლების ლოზუნგია, რომელიც რანაგლის კუნძულზე მდებარეობს. ეს არის სასტუმრო თავგადასავლებისათვის, მძაფრის შეგრძნებებისა და შთაგონებისთვის. ის ცნობილია თავისი განსაკუთრებული სტუმართმოყვარეობით, საცურაო აუზით, ტროპიკული შემოგარენითა და ბუნებით, მსოფლიოში პირველი წყალქვეშა რესტორნით, სადაც ოკეანის პროდუქტებით დამზადებული უგემრიელესი ინდური კერძების დაგემოვნება შეგიძლიათ. პატარ-პატარა ხის სახლები, რომლებიც პირდაპირ ოკეანეზეა გადგმული, აღჭურვილია უმაღლესი დონის დასვენებისთვის საჭირო ყველა ინვენტარით. და რაც მთავარია, აქ დასვენებისას არ დაგავიწყდეთ გართობა, სერფინგი, კოქტეილი და მზის ჩასვლა ინდოეთის ოკეანეში. ასტარტი არის 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო 7 ვარსკვლავიანი სტუმართმოყვარეობით. ის მთის მაღალ ფერდობზე მდებარეობს და ეგეოსის ზღვას გადაჰყურებს. მასში ყველაფერი თეთრად ელავს და კაშკაშებს. მოციმციმე სვაროვსკის თვლებით გაფორმებული აუზები, ჯაკუზი, სპა ცენტრი კოსმეტიკური და სარელაქსაციო მასაჟით, ტერასები და აივნები. ეს ჯადოსნური დეტალები განსაკუთრებით მიმზიდველს სასტუმროს ქალბატონებისთვის ხდის. აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ ხმელთაშუა ზღვის სამზარეულო, ხოლო აუზთან მდებარე ბარიდან სუბუქი და გამაგრილებელი სასმელები მიირთვათ. სწორედ ამიტომ სტუმრები დარწმუნებულნი არიან, რომ ბედნიერების პოვნა აქ არის შესაძლებელი. შეუძლებელია ამ ყველაფერს არ დაითანხმა, თუ თქვენთვის სრულყოფილება მთა, ზღვა და მზეა. ეს სიმწვანეში ჩაფლული სასტუმრო ინდონეზიაში მდებარეობს და თავისი მრავალფეროვნებით ხვდები, რომ აქ ყველა დღე სავსეა შთაგონებით. ბახშამი მსოფლიოს საუკეთესო საცურაო აუზზე, სადაც წყვილებს საშუალება აქვთ რომანტიკულ გარემოში დატკბნენ უგემრიელესი ტრადიციული კერძებითა და კულინარიული შედევრებით.
თუ ბუნებაში ვახშამს მოისურვებთ, არც ესაა პრობლემა. თქვენთვის გემრიელი საკვებით პატარა ვაგონი პირდაპირ სასტუმროდან გამოემართება. განსაკუთრებით პოპულარულია სასტუმროს ორი გამორჩეული ფორმის ღია აუზი, რომელსაც თითქმის უსასრულობაში გადაჰყავთ. საღამო ღია ცისქოშ შესანიშნავი შოუ პროგრამით, ცოცხალი მუსიკითა და ბევრი სიურპრიზით შეყვარებული წყვილებისთვის ეს ბალის სტილია. ერთი შეხედვით ეს ჩვეულებრივი სასტუმროა, მანამ სანამ ის განსაკუთრებულობაზე კი ამბობთ. ეს ჟირეფ მონრო სასტუმროა, რომელიც კენიაში მდებარეობს. სასტუმრო 115 ჰექტარზეა განლაგებული და გადაშენების პირას მყოფ როთშილდის 3 ჟირაფით მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მუდმივად ექცევა. სასტუმროს მეპატრონე რიკ ანდერსონი და მისი მეუღლეა. ჟირაფ მონროს სასტუმროში 6 საძინებელი ოთახი და ყველა პირობაა იმისთვის, რომ ისიამოვნოთ, მაგრამ მთელი ხიბლი ჟირაფებთან პირდაპირი კავშირია. მაშინ როცა თქვენ ისვენებთ, სეირნობთ ან თუნდაც სადილობთ, მაგიდასთან შეიძლება დაუპატიჟებელ სტუმრად ჟირაფები გეწვიოთ. ტომი, დიკი და ჰარი ეს მათი სახელებია, რომლებიც სიმაღლით 2 მეტრსა და 4 სანტიმეტრს აჭარბებენ. ისინი ძალიან სტუმართმოყვარეები, თავაზიანები და რაც მთავარია, საოცრად ლამაზები არიან. სასტუმრო მუდმივად მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია, თუმცა რა გასაკვირია, განასადმე სხვაგან შეიძლება ჟირაფებთან ერთად სადილობა. ამიტომ ისიამოვნეთ, ეს კენია და სასტუმრო მონრო. კაკლატტანიანი არის დასვენებისათვის უნიკალური ადგილი ყველაფრისგან შორს, რომელიც ფინეთში მდებარეობს და სეზონურ სასტუმროდ ითვლება. ის აპრილის ბოლოდან აგვისტოს ბოლომდე სრული დატვირთვით მუშაობს და აქ დასვენება ნამდვილად ღირს იმად, რომ კარგად დაიღალოთ. პატარ-პატარა მინის უცნაური ფორმის ოთახები მყუდრო და კომფორტულ გარემოს ქმნის. თქვენ ბუნებასთან ახლოს და თან სრულიად თავისუფალი ხართ, რადგან თქვენი მინის მიღმა უსასრულო სივრცე იშლება, საიდანაც საშუალება გაქვთ თვალი ადევნოთ ჩრდილოეთის ციალს. ტოპის ბოლოს შეგირჩიეთ ხის სასტუმროები, რომელიც შვეიცარიის ტყეშია გაფანტული და 10 მეტი არც ნაკლები ხეებზე მდებარეობს. დიახ, მიწიდან 6 მეტრის სიმაღლეზე მდებარე ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ფერის, ზომის თუ ფორმის 4 სასტუმრო ოთახი წელიწადის ყველა დროს ტურისტების ყურადღების ცენტრშია. მათ მუდამ ყავთ ვიზიტორები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს სასტუმრო ოთახები ცნობილია თავისი სიმყუდროვითა და თბილი გარემოთი. რაც მთავარია, დამსვენებლებს მოსწონთ სასტუმროს ეკოლოგიური მდებარეობა და თვლიან, რომ აქ დასვენებით ნაკლები ზიანი ადგება გარემოს.